31 მარტს. მოგეხსენებათ 31 მარტი 1991 წლის 31 მარტი არის ოქროს ასოებით ჩაწერილი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. და ის არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის ისტორიისთვის არის გარდამტეხი შედეგების მომტანი, არამედ მთელი ყოფილი საბჭოთა კავშირის და არა მხოლოდ საბჭოთა კავშირის, არამედ აღმოსავლეთ ევროპისთვის. სანამ ჩვენს დღევანდელ საზეიმო შეხვედრას 35 წლის თავს სადმე მიზღულის საღამოს დავიწყებდეთ, მინდა მამაოს ცხოვრო დაგვისვეს. საქართველოს ზემოცავების უბრალოდ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის წარმომადგენლის გვარდიას. მიხარია, რომ ძველთაობა, ჩემთაობა ვხედავ იმ მებრძოლ ადამიანებს, რომლებაც მოიტანეს დღევანდელი დღე. მნიშვნელოვანი დღე, როდესაც ჩვენ ჩავატარეთ რეფერენდუმი, სადაც მოსახლეობის თითქმის 100%-მა ისასახა საკანონმდებლოს აღდგენით. და ეს დღე დაემთხვა მაშინ ჩვენი პრეზიდენტის ბატონ ზურაბ გამსახურდიას დაბადების დღეს და რომელსაც დღეს ასევე აღნიშნავთ. ეს ორი თარიღი, ეს ორი მნიშვნელოვანი თარიღი ჩვენი ერისათვის, კიდევ ჩვენთაგანისათვის, ყველა პროგრესულ ადამიანისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. და გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს ჩვენ რეფერენდუმით მოპოვებული გამარჯვება ბოლომდე გვაქვს საფარველი. გახსოვთ ალბათ ბატონ მერაბის სიტყვები, ჩვენ ვიქნებით დამოუკიდებელი, მოვიპოვებთ თავისუფლებას, გავხდებით დამოუკიდებელი, მაგრამ თუ არ ვიბრძოლებთ დამოუკიდებლობის შენარჩუნებისათვის, შეიძლება თავკარგოთ ორივე. და მართლაც აი ამ პროცესში ვართ ახლა. ამ პროცესში, რომ ჩვენ ვიბრძვით დამოუკიდებლობის შენარჩუნებისათვის. წამს ჯერ ღვთის მადლით, ჩვენი ლოცვით, ჩვენი წინაპრების ლოცვით, ჩვენი დიდი ადამიანების, ბატონ მერაბის ზვიადის ზეცი და ფარველობით და ხარვაჭერით ჩვენ შევეცდებით ჩვენ საქმეს ბოლომდე დაგლოცოთ, ვერც დაგლოცოთ, გაგახოროთ სალადესი ხარო და ღვთის მადლი მოგახოროთ თქვენ და ჩვენს სამშობლოს სულეცებათვის. ჩვენთან არც ერთი.